Ми продовжуємо виконувати наказ тримати оборону. Забираємося на крышу, і підійдемо до оборони. ხედროების ჯგუფისაცაც ხლე პოზიციისკენ მიდის. მათ დღეს განსაკუთრებული ამოცანა აქვთ. დაზვერვის მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე არტილერისტებმა მოწინააღმდეგე საარტილერიო სისტემები უნდა გაანადგურონ. Ჩვენ ახლა კადრში ხედავთ თუ როგორ ამზადებენ საარტილერიო სისტემებს უკრაინელი მებრძოლები. ეს არის პარტიზანის ტიპის საარტილერიო სისტემა, რომელიც არის ამ ომის განმავლობაში შექმნილი. ეს არის სხვადასხვა კლასის პიკაპებზე ინტეგრირებული 122 მმ-იანი ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემები, ეგრეთ წოდებული გრადის ტიპის სისტემები, თუმცა აქ პაკეტების რაოდენობა გაცილებით ნაკლებია, რამდენიმე ერთეული. სწორედ ამ პოზიციიდან მოხდება რამდენიმე წუთში საარტილერიო გასროლა მოწინააღმდეგის მიმართულებით. ჩვენი ინფორმაციით სამი ზნე არის მოწინააღმდეგის საარტილერიო პოზიცია.
Мы готовимся вразить вооруженную артиллерию. Вემზადებით მტრის артиллерიის გასანადგურებლად. Ზვერავებმა შენიშნეს მტრის საარტილერიო სისტემები და მოგვაწოდეს სამიზნის კოორდინატები. Მეთაურებისგან გვაქვს მწვანე შუქი, ველოდებით პილოტებს, რომ დრონებით დააკვირდეს პროცესს, რის შემდეგაც დავიწყებთ მუშაობას. ქვედანაყოფი არის Solidarity, რომელიც გურის შემადგენლობაშია. ძირითადად პირადი შემადგენლობა არიან ქართველები, უკრაინელები და შერეული უცხოელები. ქვედანაყოფი შეიქმნა, ნუ ჩვენ დაახლოებით შევიკრიბეთ თებერვალში დაიწყო ეს მეორე ომი და ნუ მარტში უკვე ქვედანაყოფი არსებობდა. Манамდე რაღაც გარკვეული ჯგუფები მუშაობდნენ, მაგრამ როგორც ასეთი ქვედანაყოფი მარტის თვეში უკვე ერთად ვიყავით ყველანი. Ну, трансформацияс განიცდის ეთლე დანაყოფი, რაღაც ეტაპზე გადავიარაღდით, იმიტომ რომ ფეხი აუწყოთ ფრონტის ფრონტზე გამოწეულ რაღაცა სირთულეები იქნება თუ ტექნოლოგიები. დღეისთვის ეხლა ვამუშავებთ პარტიზანს, რომელიც არის საარტილერიო დანადგარი გრადიდან აწყობილი, უკრაინელების მიერ შექმნილი საარტილერიო დანადგარი. Დღეს ეხლა გავესურით მოწინააღმდეგეს საარტილერიო პოზიციას, რომელიც ერთობლივ სურათში წარმოადგენს დღეს ყვალდაზე გარკვეულ ოპერაციას და ჩვენ ვაძლევთ ასე ვთქვათ საცხო მხარდაჭერას. Мы гадавинец вот сколько позиция за сайданс уже кемехиданс кайсрюем бичები. Твитон данаყოფი სპეციფიკა არის, ერთად საფრენსაშუალებით ბრმადაზვერვა, heavy fire support-ი, ანუ საცხო მხარდაჭერა, ასე ვთქვათ, ქვეითებისთვის, რომლებიც შედიან წმედაზე. ამ ეტაპისთვის დაახლოებით მაქსამუშაოს ვასრულებთ. ძირითადად ჩვენი სექტორი ზაპოროჟიეს მიმართულებაა, მაგრამ ახლა დაუბრუნდით მაგალითად ხარკოვიდან ხარკოვი ბელგოროდ შორის ცენტრალურ დამოკავშირებელ გზაზე, სადაც მოწინააღმდეგე აქტიურობდა. მან ვიმუშავეთ ლიპეცკის მიმართულებაზე. ფიქრობთ, რომ ძალიან წარმატებული იყო. ახლა დაუბრუნდით, ნაწილი შემადგენლობა ისვენებს. მანდაც, ასე ვთქვათ, ისეთი ჯგუფები, როგორც ჩვენ ვართ, ძირითადად მთლიან სურათში მხარდაჭერითი ჯგუფებს წარმოადგენენ, დაზვერვით მხარდაჭერითი ჯგუფებს. თვლით, რომ ამ ეტაპისთვის რაღაც გარკვეულ ამოცანას ვასრულებთ და რაც მთავარია, მოტივაცია გვაქვს და ამბიცია, რომ რაღაც დონეზე მაინც დავეხმაროთ ჩვენს უკრაინელ ძმებს. Профессор, працюем! Перша, пострел! უკრაინელმა არტილერისტებმა პირველი გასროლები უკვე გააკეთეს, რამდენიმე წუთში მოხდება ცეცხლის კორექტირება და შემდგომ უკვე დაიწყება ტერიტორიის უფრო დიდი რაოდენობით რაკეტებით დაბომბვა. ჩვენ უკვე მოგვიწოდებენ, რომ გავეცალოთ აქაურობას უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე. შესაბამისად ჩვენ ვალდებულები ვართ გამოვიდეთ აქედან და გადავინაცვლებთ შემდეგ პოზიციაზე, სადაც უკვე ნაღმდყორცნები მუშაობენ და გადავიღებთ უკვე ნაღმდყორცნების მუშაობის პროცესს მოწინააღმდეგის მიმართულებით. Thank you.
მოვინაცვლეთ მეორე ლოკაციაზე, საიდანაც უნდა გადავიღოთ ნაყვწნების მუშაობა. ეს ტერიტორია გაცილებით ახლოა მოწინააღმდეგესთან, ისმის მსხვილ კალიბრიანი ტყვიამფრქვევის როლის მას. ახლა ველოდებით სამხედროების მითითებებს, რადგან მათი მითითებების გარეშე აქ არ უნდა გადავიღოთ არაფერი უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე. შესაბამისად, როდესაც ისინი მოგვცემენ ნებართვას, უკვე დავიწყებთ კონკრეტული ადგილების გადაღებას, მათ შორის ნაღმწყლების სამუშაო პროცესსაც. წინა ხაზზე ასეთი ბლინდაჟები არის მთავარი დაცვის საშუალება მაშინ, როცა მუშაობს მოწინააღმდეგის არტილერია. ჩვენ ერთ-ერთ ასეთ ბლინდაში ჩავდივართ, რათა თავი შევაფაროთ მოწინააღმდეგის მიერ ნასროლ საარტილერიო ჭურვებს თუ FPV დრონებს. საკმაოდ დიდი ინფრასტრუქტურაა, როგორც ხედავთ. რაც რეალურად არის იმის გარანტია, რომ სამხედროები იქნებიან დაცულები იმ შემთხვევაში, თუ მოხდება დაბომბვა ან დრონების შეტევა. ამ ტერიტორიაზე დრონები მოდიან, FPV დრონები, გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ ახლოს არის ერთმანეთისგან დაშორებული უკრაინული და რუსული არმიების პოზიციები. ესაა ჩვენი მიმართულება. მხარდაჭერას უკეთებს უკრაინულ ქვედანაყოფებს. ჩვენი საცეცხლე პოზიციაა, ნუ მუდმივად აქ არ ვიმყოფებით, მაგრამ ვიცვლით დროთა განმავლობაში საცეცხლე პოზიციას. და მიზნებიდან გამომდინარე უკეთებს საცეცხლე მხარდაჭერას. მუშაობთ 6 კილომეტრის მანძილზე. ნაღმწყლის როლი რო კითხო ყველა ცოტა ესე მცოდნეს, ნაღმწყლის დრო გასულია ყველა მაღაზი ძახის, მაგრამ ამ ომში კი არა ყველა ომში ეფექტურად მუშაობს რა. იქიდან გამომდინარე, რომ სწრაფსროლა მაღალი აქვს და არ უნდა ბევრი, როგორ ვთქვა, ბევრი ფილოსოფია არ უნდა, ესე გლეხურ ენაზე რო ვთქვა, და ეფექტური იარაღია. შენიღბას ადვილია და ტერიტორიაზე შერწყმას უფრო ადვილია. მუშაობს. მუშაობს. ეს ახლა უკრაინული გამოშვება ახლა დაიწყეს ამ ომის პერიოდში. რო არ ამართლებდეს, ახლა არ დაიწყებდნენ ამის წარმოებას. დრონები პრობლემა არის. როგორც ყველგან, ისე აქაც. Ну максималურად შენი უნდა იყოს და გვაქვს კავშირი, როდესაც მოწინააღმდეგის დრონი არის ჰაერში. გადმოგცემენ და ნიღბავთ ჩვენ დანადგარს და ვინიღბებით ერთ სიტყვით. პრობლემა დიდია დრონები. There is a good question. Many guys asking me about that. Why I can hear. ეს კარგი კითხვაა. ბევრი მეკითხება იმას, თუ რატომ ვარ აქ. პირველ რიგში, იმიტომ რომ მთელი ჩემი ცხოვრება სამხედრო ვიყავი. მე მყავს ოჯახი, შვილები, ორი შვილი, ბიჯექი ჩემს ქვეყანაში, პერუში, და ვუყურებდი თუ როგორ ანადგურებდა ნაძირალ რუსები ამ ქვეყანას. ანადგურებდნენ ოჯახებს.
ბევრმა მშობელმა დაკარგა შვილი და ბევრმა შვილმა დაკარგა მშობელი. ამის ყურება შორიდან არ შემეძლო. ავდექი და ჩამოვედი. ჩამოვედი იმისთვის, რომ ჩემი წვლილი შემეტანა იმ ბოროტების შეჩერებაში, რასაც აქ რუსების ჩადიან. მე ბრძოლა უსამართლობის წინააღმდეგ. ორი წელია აქ ვარ, ამ ქვედანაყოფში, ჩემს ქართველ და უკრაინელ მეგობრებთან ერთად. ისინი ძალიან კარგი ადამიანები არიან და ჩვენ ერთად ვიბრძვით ამ ქვეყნისთვის. აი რატომ ვარ მე აქ. სანამ ჩვენ ნაკოცნების პოზიციაზე ვიმყოფებოდით, ამასობაში გამოჩნდა მოწინააღმდეგის დრონები ჩვენგან დაახლოებით 100 მეტრში. აღმოვაჩინეთ სავარაუდოდ ზვერავი დრონი, რომელიც გვაკვირდებოდა და ასე ვთქვათ, არსებობს რისკი იმის, რომ ამ მიმართულებით მოწინააღმდეგემ განახორციელოს საარტილერიო შეტევა, ან გამოფრინდეს უკვე FPV ან დამრტყმელი დრონები. ამიტომ უსაფრთხოების გამო ჩვენ რაც შეიძლება სწრაფად უნდა დავტოვოთ აქაურობა. ზუსტად ერთი წუთის წინ ჩვენს თავზე გამოჩნდა, როგორც უკვე გითხარით, რუსული სადაზვერვო დრონი. აი გზა, რომელიც ჩემს უკან ჩანს, მიდის პირდაპირ ოკუპირებული ტერიტორიებისკენ. სამხედროების განცხადებით აქედან საკმაოდ ახლოს, არ შემიძლია ზუსტი დისტანციის თქმა, უკვე არის რუსული საბრძოლო პოზიციები, საიდანაც გამოფრინდა დრონი. ამიტომ ჩვენ სამხედროები მოგვიწოდებენ, რომ შევეფაროთ ხეებს სხვადასხვა მონაკვეთებში, რადგან არ მოხდეს ჩვენს წინააღმდეგ უკვე დამრტყმელი ან FPV დრონების გამოყენება. გამომდინარე იქიდან, რომ აქ არის საარტილერიო პოზიცია, ნაღმყორცნის პოზიცია, გამომდინარე იქიდან, რომ აქ უკვე ჯგუფურად გადავადგილდებით, ჩვენ ახლა მათთვის წარმოვადგენთ სამიზნეს. როცა საუბარია ფრონტზე, როცა საუბარია ტერიტორიაზე, სადაც საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს, აქ ფაქტიურად შეუძლებელია დროის გათვლა, ფაქტიურად შეუძლებელია გაგეგმვა წინასწარ ყველაფრის გამომდინარე იქედან, რომ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ წუთას შეიძლება შეიცვალოს სიტუაცია ჩვენ ახლა ველოდებით მანქანას, რომელმაც უნდა გაგვიყვანოს ამ ზონიდან. მანამდე კი უნდა დაურჩეთ სამალავში, ასე ვთქვათ, ხეების ქვეშ, რადგან არ შენიშნოს მოწინააღმდეგემ ჩვენი გადაადგილება და არ მოხდეს ჩვენი მიმართულებით უკვე იმ ტიპის დრონების გაშვება, რომელთაც შეუძლიათ ზიანი მოგვაყენონ. მოვიდა უკვე მანქანა, რომელმაც უნდა გაგვიყვანოს ტერიტორიიდან, სამხედროები უკვე აკეთებენ უსაფრთხოებას და ჩვენ ფაქტიურად ახლავე დავტოვებთ აქაურობას. ამჯერად გაგვიმართლა. გამომდინარე იქიდან, რომ მხოლოდ სადაზვერვო დრონი იყო მარტო წამოსული და მას არ ახლდა FPV დრონები, შესაბამისად მათ ვერ მოახერხეს ჩვენ მიმართულებით ცეცხლის გახსნა. სავარაუდოდ ისინი მუშაობდნენ აქ იმისთვის, რომ აღმოეჩინათ ნაღმყოფების პოზიცია და სავარაუდოდ ძალიან მალე ამ მიმართულებით ხარე დაიწყებს სხვადასხვა ტიპის სამუშაოებს. შესაძლოა ეს იყოს შეტევა დრონებით, შესაძლოა ეს იყოს საარტილერიო შეტევა. იმეც ვიტოვებთ, რომ ჩვენი ბიჭები უსაფრთხოდ იქნებიან. მათ აქვთ დამაგრებული ტერიტორიები, მათ აქვთ ინდაჟები, რაც ისინი შეძლებენ თავის შეფარებას.